დღეს საქართველოში დაიწყო გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია. მოგახსენებათ, გრიპი სეზონი ცირკულირებას იწყებს შემოდგომა ზამთარი ადრეული გაზაფხულის პერიოდში და სწორედ ამ პერიოდიდან იწყება გრიპის საწინააღმდეგო პროფილაქტიკა. დღეისათვის ყველაზე ეფექტური და უსაფრთხო საშუალება გრიპის საწინააღმდეგო არის გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია. სახელმწიფოს მიერ შესყიდულია 200,000 დოზა ებოტის წარმოების პრევალენტური ვაქცინა, 4 კომპონენტიანი, რომელიც მორგებულია იმ მოცირკულირე შტამებზე, რომელსაც მიმდინარე წელს ველოდებით. გათვალისწინებულია ვაქცინაცია ქრონიკული დაავადებების მქონე პირებისათვის, ხანდაზმულებისთვის, თავშესაფარში მყოფი ბენეფიციარებისთვის და ასევე სხვა პირებისათვის, რომელთა ჩამონათვალი გამოქვეყნდება დაავადებათა კონტროლის ვებგვერდზე. იმ დაწესებულებების სია, სადაც ხელმისაწვდომი იქნება ვაქცინაცია, ასევე ხელმისაწვდომი იქნება დაავადებათა კონტროლის ვებგვერდზე.